მოხდა არქივში 30 სიმღერის აღდგენა და სიდიზე ჩაწერა. Და თქვენ აქედან რომ გახვალთ ამ სიდის აღების და წაღების საშუალება გექნებათ. Ეს პრეზენტაცია, აი ამ დისკის პრეზენტაცია ჩვენ თბილისშიც გავაკეთეთ. გაეროს ქალთა ორგანიზაცია ევროკავშირის დაფინანსებით ახორციელებს პროექტს, რომლის ერთ-ერთი მიზანია ქალთა როლის გაძლიერება მშვიდობის მშენებლობის საქმეში. ამის მნიშვნელოვანი ნაწილი არის ნდობის აღდგენის და სახალხო დიპლომატიის საქმიანობა. სწორედ როდესაც ნდობის აღდგენაზეა ლაპარაკი, ჩვენ ვფიქრობთ, რომ კულტურა, ხელოვნება არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გზა ამისათვის. ჩვენთვის ცნობილია, რომ აფხაზეთში არქივი დაიწყო ომის დროს და მათთან არ არის შემორჩენილი ძველი აფხაზური ფოლკლორი. სწორედ ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ თბილისში არსებული არქივიდან აღგვედგინა ძველი აფხაზური სიმღერები და მიგვეწოდებინა ჩვენი აფხაზი მეგობრებისთვის. გამოცემაში შესულია 30 ბილიკი, ეს არის უმეტესობა სიმღერები, ასევე დასაკრავები აჭარპანზე, ასევე აჭარპანისა და აფხერცას ერთი დუეტი. უმეტესად ტრადიციული რეპერტუარია შესული, თუმცა ასევე რამდენიმე სიმღერა შესულია საავტორო ფოლკლორის სტილში და საბჭოთა თემატიკის სიმღერებს. დისკის გამოცემაზე მუშაობა, ეს იყო სამეტაპიანი პროცესი, დაახლოებით 5 თვემდე გაგრძელდა. მისი პრეზენტაცია შედგა თბილისში, სულ რაღაც ერთი კვირის წინ და ახლა აქ ზუგდიდში ჩვენ გვინდა, რომ ეს დისკი მოვასმენინოთ და გავასმოთ იმ ადამიანებს, ვინც არიან დაინტერესებულნი ამ ურთიერთობებში ქართველებსა და აფხაზებს შორის, სწორედ კულტურის და კულტურათა შორის ენის საშუალებით გამართონ დიალოგი და ვფიქრობ, რომ საერთოდ მუსიკას აქვს ის უნივერსალური ენა, რომელიც აკავშირებს ნებისმიერ ადამიანს და მას შეუძლია, რომ გარკვეული თქვათ უთანხმოება მოაგვაროს და გახადოს ის ძალიან სენსიტიური.